გამოსავალი არის ერთ კვირაში ჩაინიშნო სიგარეში სხდომა და ის გამოჩდება ვინაცებს ხელს და ვინ არა ვინმეს უნდა ხარის დაჭერა და აუჭირონ ბატონო დღევანდელი სხდომა არის და დახურული 30-ე საკითხი იყო განხელული და ერთზე იყო უარი კიდე გიხსნით რომ მათ აქ არის საუბარი იმ ათკაცზე სამსახურის უფროსებზე არა 450 ლარიან მატებაზე არამედ 150 ლარიან მატებაზე რაზეც ჩვენ თანახმა ვართ და მერმა მოიმატო 300 ლარი და არა 950 ლარი აი ეს ორი კონკრეტულად რომელზეც ვერ თანხდებით. მაგრამ რა პასუხს გაცემთ იმ მერიის თანამშრომლებს, რომლებიც ახლა თქვენს გადადგომას ითხოვენ იმ შემთხვევაში თუ ხელფასი მერიის თანამშრომლებს რა უფლება აქვს მოითხოვონ ესა გადადგომა? საკრებულო არის არჩევითი ორგანო, იცით ალბათ, ამიტომაც მე ვერ ხედავ ახლა მესმის რომ ხელფასები არ აუღიათ, მაგრამ პრობლემა მერში უნდა ეძებონ იმ სამსახურის უფროსებს. რაზა ჩეჩენიძე იღებდა პრემიას, კი ბატონო, მაგრამ კიდე ვიძახი, არც 2017-ში ამიღია, არც 2016-ში ამიღია და ვიძახი რომ ეს არის ცთარი მიდგომა და მაგიტომაც ვიძახით რომ ამ არჩევნებზე ჩვენ დაპირება მივეცით მოსახლეობას რომ პრემია დაანამატებს არავინ ვერ არის საგაუგებარი ვერ მეხუთ. თუ მერიის თანამშრომლები ბოიკოტს განაგრძობენ და ისინი არ შევლენ აღარ იმუშავებენ, როგორ გაგრძელდება საკრებულოს მუშაობა მანამ სანამ თქვა საკრებულოს ხდომა ჩაინიშნება და მერიის მუშაობა როგორ? ხო და ვერ გეტყვით მაგიტომაც ვიძახი ალბათ უნდა ჩამოესა მობძანდეს მერი და დავილაპარაკოთ ან ის სამსახურის უფროსები ხა ეს ბოიკოტის რეჟიმი მერს გაუკეთო ანუ პრობლემა არის მაგაში რომ ჩვენ არ ვეთანხმებით ამ ხელა მატებას. თქვენი კარი დაკეტილია როგორ გახვალთ აქედან და ასა გააკეთეთ პოლიციაში დარეკა? გავალთ, მოვნახავთ გზებს და გავალთ. არ არის პრობლემა, უბრალოდ ჩვენ ისე ვიძახი რომ არ მივდივართ იმ კონფრონტაციაზე, რაზეც საუბრობენ და ხა ცხრებათ რომ მაქვს რომ ზოგიერთ დეპუტატებს დღესაც თვითონ ატეხეს ჩუბი და პირველ ხომაზეც.